სველი და სლიპინა. აი ეს რა მაგარი ადგილია. შეხეთ რა ზემოდან. აი სამწუხაროდ თითქმის ყველა წვრილი სტალაგმიტი მოტეხილია რა და მერე აი ეს უკვე მერე არის გაზრდილი. მერე ეს ვეძახი ბოლო 1000 წლის განმავლობაში. შეიძლება თვითონ კოტეც ამწვრევდა ამებს, არ ვიცი. მაგრამ ეს ადგილი მოინახულეთ, პატარა ბავშვებს ნუ შემოუშვებ შიგნით და მუზარადი გეხუროთ აუცილებლად, აი ესეთი მაინც, რომ ამას რო თავი მიარტყათ, აი ამ წვეტებს, პირდაპირ თავში ჩაგერჭობათ რა და მუზარადი ამისგან გიცავთ. ეხლა ყველაზე რთული ადგილი მოგვიწევს. აუ, აქ ნახე რა მაგარია. ამას შეხედე რა. ცივი წყალი ჩამოდის. გამოვედით. და აი იმაზე მინდა ყურადღება გავამახვილო. აი ამაზე. კიდე თავი მივარტყე. უყურეთ. აი ესეთი რაღაცა. აი ესეთი რაღაცა, როცა სტალაგმიტი ზემოდან ჩამოდის და სტალაქტიტი ქვემოდან იზრდება, ანუ აქედან აქაც წვეთავდა და ერთმანეთს შეუერთდა. ესეთი რაღაცა ძალიან იშვიათია რა, თვითონ აქაურ იმაშიც, რა ქვია, გარემოშიც რა, თვითონ იშვიათი, აი ეს არის ბუნების ძეგლი.